დღეს ყველა კიდევ ერთხელ დაინახავს, რომ ჩვენ ერთი და ორნი არ ვართ, და არც 100 და არც 200. ჩვენ ვართ ათასობით ადამიანი და კიდევ უფრო მეტნი ვიქნებით სულ ახლო მომავალ. ყველა ქართველ ადამიანს შევუწოდებ, რომ შემოგვიერთდეს. ყველა პოლიტიკურ ძალას მოუწოდებ, რომ შემოგვიერთდეს და გააპროტესტო ჩვენთან ერთად ეს ყველაფერი. საქართველო სოჭის ოლიმპიადაზე არ უნდა მიიღოს მონაწილეობა. იმ ოლიმპიადაზე, სადაც მთავარი მეჩი რაღდნენ, ანწუხელიძის მკვლელია. იმ ოლიმპიადაზე, სადაც მთავარი მეჩი რაღდნენ, მშვიდობიანი ქორის, ცხინვალის, თბილისის დაბომბვებია.